ესეთი ინფორმაცია მივიღეთ, რომ ეს დატოვა თავის სხეული, აიშნავა ვიჯაი. ორი ჩემი ძმა წავიდა ამას წინათ. ანანდა მაისაც ვიცნობდი ძალიან კარგად, ათეულობით წელია. კრიშნას ცნობიერებაში ინდოეთში შემოუერთდა და ცოტა ხნის შემდეგ პროგრამების ქადაგებით შემოიარა ინდოეთი. აჩუტ ანანდა სვამისთან ერთად დადიოდა, ძალიან კარგ რეცენზიებს აძლევს მას. და ეს ხდებოდა სანამ შრილა პრაბჰუპადა დატოვებდა პლანეტას და ჩვენ მას შემდეგ სულ ამ საქმიანობით იყო დაკავებულები. 10 წელიწადია, ალბათ 70 წელი მაინც ყოველთვის იყო, ესე იგი, ჩართული წიგნების თარგმანში და მათ პუბლიკაციაში. ერთ-ერთი ენა ვერ გავიგე წესიერად არის მის ენაზე თარგმნიდა, ერთ-ერთი ესე იგი მსოფლიოში 10 ყველაზე მნიშვნელოვანი ენათა ჩამონათვალში შედის ეს ენა. მე აგრეთვე ძალიან ბევრი დრო მაქვს გატარებული ჰაიდელბერგში მათთან ერთად. ჰაიდელბერგი და სამხრეთ ინდოეთში არის და ის მან შემომთავაზა, მე მაინც შემოვედი აქაც, რომ ის ესე იგი მთელი ცხოვრების განმავლობაში იყო, ესე იგი ჩემთვის იყო რაღაც მაგალითის მომცემი. მე ინდოეთში ჩავდიოდი, ჩამოვდიოდი დაახლოებით 10 წლის განმავლობაში იმ პერიოდში, მაგრამ მიწევდა ბანგლადეშში და სხვა ქვეყნებში გასვლა. ფაქტიურად ინდოეთში მიხდებოდა ყოფნა უფრო მეტად, თუმცა სამხრეთ ინდოეთში არასდროს არ ყოფილვარ იქამდე და შემომთავაზა მან, რომ სანიასის მიღება გადამეწყვიტა. ჩვენ მაიაპურის ფესტივალებზე ხვდებოდით ხოლმე და სულ მეუბნებოდა, რომ ჩამოდი სამხრეთ ინდოეთში მოგეწონებაო. რაღაცა ხდება იქ, უკავშირი გვაქვს. მე გვეუბნებოდა, რომ მოგეწონებაო, იმიტომ რომ ხედავდა, რომ მიდრეკილება მქონდა, ესე იგი, ამ ქადაგებისთვის, შავწების შესახებ ვიცოდი და ვიცოდი, რომ ესე იგი, ამ შლოკების ცოდნა, ფილოსოფიის ცოდნა უფრო მეტად დაფასებულია, ესე იგი, ჩრდილოეთ ინდოეთში, ვიდრე ჯორჯიაშიო. დასავლეთ სამყაროში ძირითადად არ ვიცი ბევრი ადამიანი, ვინც ბაგავად გიტას შლოკებით არის დაინტერესებული. და კულტურა უფრო რბილია ზოგადად, ვიდრე ესე იგი, ჩრდილოეთში და ასე დამაინტერესა და მას შემდეგ ძალიან ბევრი დრო მაქვს იქ გატარებული.
მან რომ ესე იგი სინათლე რომ თქვათ სხვადასხვა ადმინისტრაციების მიერ ვერ იყო კარგად მიღებული, ცუდად ეპყრობოდნენ, მაგრამ არასდროს არ ბრაზდებოდა და მის აღებას არ ცდილობდა, რა ქვია, ჯენტლმენი იყო, ესეთი ტიპის იყო ადამიანი. იქ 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 ყოველთვის პროგრამა ესწრებოდა და ჰაიდელბერგში ყოფნის იყო ძირითადად ალბათ ბოლო თვეების განმავლობაში, როდესაც მას უკვე ჯანმრთელობა ვეღარ უწყობდა ხელს. ძალიან იყო დაინტერესებული მის გაგებით, ვაიშნავათა ფილოსოფიის გაგებით და ბევრს კითხულობდა შრილა პრაბჰუპადას, ესე იგი, წიგნებს. განსაკუთრებით მათავას ფილოსოფია აინტერესებდა, როგორც ფილოსოფიური სისტემა და ზოგად ესე იგი ლექციის ბოლოს, რა თქმა უნდა, ლექციებსაც იძლეოდა და ასვამდა ხოლმე ესეთ გამჭოლ კითხვებს. არა, გამოწვევის სახით კი არა, უბრალოდ რომ ფილოსოფიური გაგება გაეღრმავებინა ხალხისთვის. ძალიან კარგი მეგობარი იყო ჩემი და ძალიან მიხარია რომ მასთან ეს მეგობრობა მომავალშიც გაგრძელდება, მიუხედავად რომ იმისა რომ დატოვა სხეული. მე ახლა არ ვარ დარწმუნებული როდის და სად, მაგრამ ჩვენ საომუდამოდ დაკავშირებულები ვართ ერთმანეთთან შრილა პრაბჰუპადას მუდმივ მსახურებით და ასე რომ მინდოდა მისი მოხსენიება დღეს ბაგავატამის კლასზე გადავართ, ანუ რომელექს ბაგავატამის შრიმად ბაგავატამის მეშვიდე სიმღერის მეცხრეთა 45 ჩვენ არა გვაქვს მე მგონი ეს ქართულად. გვაქვს გამოგიგზავნით რომელია? მეშვიდე მეცხრე 45. Tukam Kanduyanena Karayoho Eva Tukam Trepyanti Na Eha მეშვიდე მეცხრე 45. 45 ხო. 40. 40. Kanduti Vat Manasejam Vishaheda Viraha როდესაც იქნება ისა როდესაც თარგმანის დრო მოვა, მე გავაზიარებ კანონმეტაჯი და თქვენ დაპინეთ ჩემი გამოსახულება და ნახავ. სად ვერ გავიგე.
ჩამიგდე დედი, მე გავხსნი ჩემთან გირჩევნია. ესე. WhatsApp-ში გამოგიგზავნეთ. ხო, დედა, მადლობა. კი ბატონო, ეს 7-ს და არის 7-ს 9 და 45-იო, ხო? 45 მონახე. კაი, მადლობა დედა. ქალბატონები ახლა. ესე იგი რუსულად უნდა წავიკითხო, თუ არ გავიგე. ხორციელი სიამოვნება ერთი ხელის მეორის ფანას გავს, რათა ქავილის გრძნობა დაეწნაროს. უკაცრავად. მაითუნა. დი წარმოუდგენელია სქესობრივ ცხოვრებაზე საუბრით სქესობრივი ლიტერატურის კითხვით ან სქესობრივი კავშირებით განცხრომით. სახლში ან გარეთ, როგორც ეს ღამით კლუბში ხდება. გრიჰამეთი სუქამ 1000 გვარი მატერიალური ბედნიერება, რომელიც დაფუძნებულია ოჯახზე, საზოგადოებაზე, მეგობრობაზე და სხვა. უთუოდ თუ ჩამ უმნიშვნელო განდოიანენა ქავილისგან კარაიოჰო ორივე ხელით ქავილის დასაცრობად ივა მსგავსად დუქამ სხვადასხვა სახის უბედურება, რომელშიც ადამიანი ასეთი ქავილის მაგვარი გრძნობათა დაკმაყოფილების შემდეგ ექცევა. დრიპიანტი კმაყოფილდება. ნა არასდროს. იჰა მატერიალურ გრძნობათა დაკმაყოფილებაში. კრიპაჰანაჰა
სულელები. ბაჰუ, დუქა, აჯაჰა, ათასგვარ მატერიალურ უბედურებას ექვემდებარებიან. კანდუდი, ვატ, თუ კაცი ასეთი ქავილისგან ჭკუის სწავლას შეძლებს. მანასი, ჯამ, რაც უბრალოდ ჭკუის მიერ გამოგონილი იდეაა, სინამდვილეში ბედნიერება არ არსებობს. ვიშაჰედა და ითმენს ამ ქავილს. თირაჰა, იგი შეიძლება გახდეს ყველაზე სრულყოფილი საღად მოაზროვნე პიროვნება. ხორციელის სიამოვნება ერთი ხელით მეორეს ფანას გავს, რათა ქავილის გრძნობა დაიწყნაროს. გრიხამეთებს, აგრეთ წოდებულ გრიხასთებს, რომელთა სულიერი ცოდნა არ აქვთ, გონიათ, რომ ეს ქავილი უდიდესი ბედნიერებაა, თუმცა სინამდვილეში ამას მხოლოდ ტანჯვა მოაქვს. კრიპანებს, ბრაჰმანების, სრულად საწინააღმდეგო გონების მქონე ადამიანებს არასოდეს ვეზრდებათ განუწყვეტელი გრძნობათა დაკმაყოფილება და მაინც ვერ იცხოვრობენ თავიანთ ვნებებს, მაგრამ გრიჰას ან ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანს, რომელსაც ამ ქავილის უბრალოდ მოთმენა შეუძლია, სულელთა და არამზადათა წილხვედრი ტანჯვის გავლა არ მოუწევთ. კომენტარები. მატერიალისტებს გონიათ, რომ ამ სამყაროში უდიდესი ბედნიერება სქესობრივი განცხრობაა და ამიტომ გულმოდგინედ აწყობენ გეგმებს, რათა თავიანთი სხეულებრივი ორგანოების, განსაკუთრებით სასკეცო ორგანოების დაიკმაყოფილონ. ეს ჩვეულებრივი მოვლენა და ამიტომ ამას ყოველგან ხვდებით, განსაკუთრებით კი დასავლეთში, სადაც თავიანთი ავხორცობის დასაკმაყოფილებლად ათასგვარ რამეს იგონებენ. თუმცა ამას ბედნიერება არაფისთვის მოუტანია. ჰიპებიც კი, რომელთაც მამაკაცსპეციული მატერიალური ფუფუნება და სხეულის მიერი მოთხოვნილებების დათმეს, სქესობრივი გრძნობით განცხრომით გრძნობათა ტკბობის დათმობა ვერ შეძლეს. მოცემულ ლექსში ასეთი ადამიანები იწოდებიან კრიპანად, ანუ ძუნწებად. ადამიანის სიცოცხლე უდიდესისაგან ზურია, რადგან ვინც ამ ცხოვრებაში ადამიანად დაიბადა, შეიძლება უზენაეს მიზანს მიაღწიოს, მაგრამ საუბედუროდ განათლებისა და აღზრდის ნაკლებობის გამო ხალხი სქესობრივი ცხოვრებისგან მიღებული მოჩვენებითი ბედნიერების მხედველადაა აქცეული. ამიტომ პრაჰლადა მაჰარაჯა აფრთხილებს ხალხს გნობათა დაკმაყოფილების განსაკუთრებით სქესობრივი ცხოვრების საფუძველზე დამყარებულმა ცივილიზაციამ შეცდომაში არ შეიყვანოს ისინი. პირიქით, კაცი ფხიზლად უნდა აკვირდეს ყველაფერს, გნობათა დაკმაყოფილებას, ერიდოს და კრიშნას ცნობიერება განივითაროს. ნებებს აყოლილი კაცი, რომელიც ამ ლექსის სულელი ძუნწის სახელითაა მოხსენიებული, გრძნობათა დაკმაყოფილებით ვერასოდეს პოულობს ბედნიერებას. მართალია ძალიან ძნელია მატერიალური ბუნების ზეგავლენის დაძლევა, მაგრამ როგორც კრიშნა ბრაგად გიტპაში აცხადებს მამ ევაიე პრაპადიანტე მამ ეტამ ტარანტიდე. კაცი თუ თავისი ნებით კრიშნას ლოტოსის ტერფებს მიენდობა, იოლად შეძლებს გადარჩენას. დაბალი სხეულებრივი კმაყოფილების შესახებ იამუნაჩარია ასეთ რამეს ამბობს. მას მერე რაც მე კრიშნას არა ამქვეყნიურ სასიყვარულო სამსახურში ვდგავარ, მარა დახალა მოუწურავ ნეტარებას ვიღებ. მისგან და საკმარისია ქალთა სექსობრივი სიახლოის შესახებ გაფიქრებად კი, რომ ვიფურთხები და ზიზღით ტუჩებს ვბრეცავ.
იამუნაჩარია ახალგაზრდობაში დიდი მეფე იყო და საკმაოსრისად იჯერა გულის სქესობრივი განწყობით, მაგრამ მას მერე, რაც უფლის სამსახურს შეუდგა და სულიერი ნეტარება შეიგრძნო, შეზიზღდა სქესობრივ ცხოვრებაზე ფიქრიც კი, სქესობრივი ურთიერთობის გახსენება და უმალ ზიზღისას ფურთხებას იწყებდა. Hare Krishna. Hare Rama, Rama Rama, Hare Hare. გუშინ დღის მეორე ნახევარში მე ვისაუბრო კრიშნას თვისებების შესახებ, რომლებიც ეს იყო უმაღლესი დონის საუბარი, ესე იგი საუბარი აიქიდან გადმოვედით ყველაზე უფრო დაბალ თემაზე, სექსუალური ურთიერთობების განხილვაზე, თუმცა ეს არ არის ყველაზე დაბალი, იმიტომ რომ აქ ისეთი ტიპით მიმდინარეობს საუბარი, რომ ჩვენ გამოვფხიზლდეთ ილუზიიდან, რომ აი ამ აღარ მივყვევთ ამ დატკბობას. ამას იძახდა პრაჰლადა მაჰარაჯიც 5 წლის ბავშვი და არ ამსგავსად ახლა მთელი 5 წლის ბავშვებისგან მას არ ქონია ესე იგი სექსუალურ ურთიერთობებთან კავშირი, თუმცა ახლა ასაკის ბავშვებს შეუძლიათ ამის ხილვა სმარტფონების კულტურის დაფასებით. ალბათ ფიქრობთ რატომ საუბრობ ამ თემაზე და თუ ასე ფიქრობთ, უფრო მეტიც უნდა მოისმინოთ. ჩვენ ყველას გვჭირდება ამის შესახებ ცოდნა, ყველა უნდა განთავისუფლდეთ ცხოვრებისეული სექსუალური ტოლვისგან. ეს არ უნდა იყოს ჩვენთვის ესე იგი შეფერხება. შეიძლება არ გსურდეთ ამისი მოსმენა, მაგრამ უნდა ვუსმინოთ, საჭიროა ამის მოსმენა. ერთ-ერთი სკოლარი, ანუ მეცე მკვლევარი, ესე იგი ხაზგასმით ამბობს სამ საკითხს აღნიშნავს თავის კომენტარებში. ერთ-ერთია გურუს როლი, მეორე არის სქესებს შორის კავშირის განხილვა და მესამე იმის შესახებ თუ სექსი როგორ არის ესე იგი დამაკავშირებელი ძალა ამ მატერიალურ სამყაროსთან და უნდა ეს საკითხები გამოეტანა ფაქტიურად შეიძლება ის ცდილობდა რომ ხაზგასმით თითქოს შრილა პრაბჰუპადა უფრო მეტად ცდილობდა გურუთ მევლინა თავი ვიდრე რომ იყო თვითონ, მაგრამ ისკონში შევისწავლე ამის შესახებ, თუ ჩვენ თანამედროვე
საზოგადოებაში არ ემხრობია ამას, უნდა იყოს რაღაცა ტრადიციული ურთიერთობა გენდერებს შორის, მისოგენიის გარეშე. მისოგენია ეხლა ახალი სიტყვა ვისწავლე მეც და მაგრამ დაუბრუნდეთ ისევ შრილა პრაბჰუპადას. როგორ ინსინუაცია ხდებოდა ამ არ ვიცი ზუსტად როგორ წარმოვაჩინო, მაგრამ ეს არის ბhagavatam-ში განმეორებადი თემები. შრილა პრაბჰუპადა ხას უსვამდა ამას, რატომ? იმიტომ რომ იცოდა, რომ ჩვენ ეს გვჭირდება. არ არსებობს დასავლეთში კულტურა ამისი, რომ გურუს მიენდო რაღაცების გაგებაში და უფრო მეტად რა თქმა უნდა ეს ყველას სჭირდება ყველგან, მაგრამ უფრო მეტად დასავლეთ სამყაროში, იმიტომ რომ იქ არ არსებობს ვაიშნარული კულტურა და საჭირო იყო ამას შესახებ საუბარი. ურთიერთობა და გაგება იმისა თუ ორი სქესი არა მრავალი სქესი, ორი სქესი როგორ ურთიერთობაში შეიძლება იყოს. შრილა პრაბჰუპადა ხას უსვამდა ამას, რომელიც ერწყმის ერთი მეორეს ეს საკითხები, იმიტომ რომ ძალიან ლიბერალური ურთიერთობა კაცსა და ქალს შორის, რომელიც დემონური ხასიათის არის, რომელიც ახლა არის გავრცელებული და ის ბადებს, ესე იგი, საზოგადოებაში პრობლემებს და საშინელ პრობლემებს ქმნის და ფაქტიურად იმედსაც კი აკარგვინებს სულიერ განვითარებისა. ესე იგი, რეკლამირება ხდება სექსუალური დაკმაყოფილებისა და არის საწინააღმდეგო სულიური კულტურისა ამდაგვარი მიდგომა. ფაქტიურად სულიერი კულტურა არის ცოდვების კონტროლირება. ალბათ თქვენ შეიძლება ფიქრობთ, რომ სულიერი ეს მხოლოდ ღმერთის სიყვარულზეა, მაგრამ ყველაფერი ეს იწყება გრძნობების კონტროლიდან. და სექსუალური მიდრეკილება ძალიან ძლიერია. კიდევ ერთი მომენტი, რომელსაც შრილა პრაბჰუპადა უსვამდა ხაზს და ბhagavatam-შიც არაერთხელ ხდება, რომელიც მეორე სიმღერაში არის განმარტებული, სადაც ახსნილია, რომ იმის გამო, რომ იმ სითხე, რომელიც გენიტალიებიდან გამოიყოფა, ზუსტად ამითი არიან მიჯაჭვულები ადამიანები მატერიალურ უბედურებებს და კარგად გრაფიკულად არის წარმოსახული ეს ყველაფერი გასაგებად. მერე მესამე სიმღერაში არის კაპილა დევას სწავლება, სადაც ის გვაფრთხილებს, რომ არ დავხდეთ დავემსგავსოთ ძაღლებს, რომელიც ქალის დევნაში და ის ამბობს, რომ არსებობს ეს ძალიან ძლიერი კავშირი, რომელიც მატერიალურ სამყაროსთან გვაბავს, არის ესეთი მოხიბლვა, რომელიც წარმოიქმნება ქალის ფორმაზე ქალის ფორმის ყურებით. შრილა პრაბჰუპადაც ამბობს ამას, რომ კაცის ქალთან დამოკიდებულებაში ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. გარდა ამისა წერილია, რომ მესამე სიმღერაში, რომ უფალი ბრაჰმა, რომელიც საკმაოდ ამაღლებული, ყველაზე ამაღლებული პიროვნება მატერიალურ
სამყაროში მოიხიბლა საკუთარი ქალიშვილი და აქ გვაფრთხილებენ რომ კიდევ არის ისტორია მაჰარაჯა პრათინაბარხიშატის როგორ ჩაება გაეხვა მატერიალურ ყოფიერებაში ფაქტიურად იმიტომ რომ ის ძალიან მიეჯაჭვა თავის მეუღლეს როდესაც ის ცეკვავდა ისიც ცეკვავდა როდესაც სტიროდა მაჰარაჯიც სტიროდა და მეხუთე სიმღერაშიც არის ისტორია მესამე სიმღერაში კიდევ არის განმარტებული ესე იგი ჯოჯოხეთური სიტუაციები რომელშიც აღმოჩნდება ცოცხალი არსება მატერიალური მიჯაჭვობების გამო განსაკუთრებით სექსუალური მიჯაჭვობების გამო შემდეგ იგივე თემა განიხილება მეხუთე სიმღერაში მაჰარაჯ ით მიერ აბსოლუტურად ჭკუიდან გადადგება წებება მას მერე რიშაფა დევის განცხადებაც მიჯაჭვულობა კაცსა და მიზიდულობა კაცსა და ქალს შორის არის მიჯაჭვულობის მთავარი მიზეზი რომელიც მატერიალურ ყოფიალობაში გვიქმნის ისეთ ძალიან უწყვეტ კვანძს გულში ემოციურ მიჯაჭვულობას ქმნის და აქედან გამომდინარეობს რიშაფადევი ამბობს და იყენებს სიტყვას სტრი რომელიც ნიშნავს განსაკუთრებით იმას ვინც ვრცელდება ქალს მიმართავს და ეს ნიშნავს რომ აი როდესაც ქალი ფեղმძიმეს დროს ფեղმძიმობის დროს წონას იმატებს ის ნიშნავს რომ რომელიც ეხმარება მატერიალური მიჯაჭვულობების გაფართოებას და ამგვარად ის ეჯაჭვება თავის ქაცოლს სამეზობლოს ქვეყანას ფულს და მატერიალურ პრესტიჟს და ასე შემდეგ და ამგვარად ადამიანი ფაქტიურად კარგავს გონს და ეთქლობა მთლიანად მე და ჩემში მეხუთე სიმღერის ბოლოს ჩვენ გვაქვს აღწერილობა ჯოჯოხეთური და სასჯელებისა იმ ხალხზე ვინც არაკანონიერი სექსით არის დაკავებული და ეს უნდა იცოდეს ხალხმა, იმიტომ რომ ხალხმა არ იცის რა ელოდება. ხალხმა არ იცის რომ ბhakti yoga გვანთავისუფლებს ყველაფერი ყველა ამ ანარქისგან. ამიტომაც ვიასადებმა ბაგავატამი გადმოგცა რომ დასახმარებლად მეხუთე ესე იგი სიმღერა იწყება იმით როგორ ჩავარდა ეს პიროვნება სექსუალურ და როდესაც შემთხვევით შეხედა სექსუალურ თამაშებში ჩართულ ესე იგი წყვილს აჯამილა მიუხედავად იმისა რომ ბრაჰმანული ოჯახიდან იყო ის შემთხვევით ტყეში წააწყდა ამ სცენას თუმცა თანამედროვე სამყაროში ეს ღიად ხდება და ყველგან შეიძლება დავინახოთ თუმცა ზოგიერთ ქვეყანაში არის ამის შეწინააღმდეგების ცდილობა ინდოეთში ყოველ შემთხვევაში ისლამურ ქვეყნებში ის საერთოდ არ აქცია ვენ ყურადღებას ამას
მე ხედავ ამასაც აქ საქართველოში უფრო კონსერვატიულები არიან ამ მიმართულებით, თუმცა ყველგან იცვლება ეს მიდგომები. მეშვიდე სიმღერაშიც იყო პრაჰლადა მაჰარაჯის დარიგებები, რომლებიც ეხლა წავიკითხეთ. მერვე სიმღერაში არის უფალი შივას ისტორია, რომელიც მოხინი მურწის მშვენიერებით დაებინდება გონება. რა თქმა უნდა, შივა კრიშნას მიერ იქნება ესე და კრიშნას ზემოქმედებით მოხდება ეგ, მაგრამ ეს ხდება და მისი ცოლის წინ და აქ ფაქტიურად ის თირა სინამდვილეში ესეთი რაღაცები აწუხებს, მაგრამ ასეთი ზემოქმედება თირაზე შეიძლება იქონიოს სექსუალურმა მიზიდულობამ. მოხინი დევი ტრანსცენდენტული წარმოდგენაა. შემდეგ გვაქვს ბრიჰასპატის ისტორია, რომელიც ნახევარღმერთების გურუა, რომელიც არა, ესე იგი, კანონიერ სექსუალურ ურთიერთობას ამყარებს. არის კიდევ რია იაიაწის ისტორია, ურვარა და ურვაშის ისტორია. მეათე სიმღერაში კი გვაქვს შიშუპალას მიერ წინამძღოლად წაყვანილი მეფეები რუკმინის მიმართ რომ აღივსებია მსგავსი გრძნობებით. მე-11 სიმღერაშიც გვაქვს აირაგიდა, რომელიც არის სადაც პურუვარა ნანობს თავის მე-9 სიმღერაში აღწერილ ისტორიებს. როგორ იყო ჩაფლული ამ სექსუალურ კმაყოფილებებში და ხდება რომ ეს სულაც არ იყო, ესე იგი, სიამოვნება საბოლოო ჯამში. მე-12 სიმღერაშიც არის წინასწარმეტყველება, რომელსაც ჩვენ ეხლა ვხედავთ, როგორც კარიუგის ძირითადი სიმპტომებია აღწერილი, სადაც და იქ ნახსენებია, რომ სიცხვილის გრძნობა საერთოდ გაქრება. სანსკრით, ჰინდი, ბენგალიზე როგორ არის ეს, მე მგონი ახალგაზრდებს არც უყვართ ეს სიტყვა და არც იციან, სხვა მნიშვნელობას ანიჭებენ. ეს სიტყვა ნიშნავს სიცხვილის გრძნობას და განსაკუთრებით სექსუალურ საკითხებში, სხვა საკითხებთან მიმართებაშიც. და ფაქტიურად უსირცხვილო ხდება ხალხი, უსირცხვილოდ ეფერებიან ერთმანეთს ქუჩაში. ბეიშარამ ქვია ამ სიტყვას. არანაირი შარამ გააქვთ თქვენ თათარსტანში. არ ვიცი საიდან წარმოიქმნა ეს. ეს არის, ესე იგი, სიცხვილის გრძნობა, შეგრძნება. ეს არის წინასწარმეტყველებები. აგრეთვე ეს წინასწარმეტყველებები კალი-იუგასი, რომელსაც ჩვენ ვხედავთ და არის ესეთი გვაფრთხილებენ კიდევაც, რომ ეს უმაღლეს დონეზეც კი ბრიჰასპატი, ბრაჰმა ისინიც კი ეხვევიან ამითი გავლენის ქვეშ. ძალიან ბევრ ესე იგი კიდე არის ესეთი პირები, ვინც საერთოდ ახალგაზრდობასაც კი კარგავენ ამ სექსუალური დაკმაყოფილების გამო. ეს ყველა ამაღლებოდი პირები გახდნენ, ბჰაგავატამშიც არიან ნახსენებები, მაგრამ ისინიც კი რაღაცა მომენტში მათაც მოუხდათ, ანუ ისინიც კი ამ სექსუალური
მის შედეგად ილუზიაში ჩავარდნენ. და ფაქტიურად დაივიწყეს, რომ კრიშნა არის უმაღლესი დამტკბობი. მეათე სიმღერაში აღწერილია ეს ყველაფერი, მაგრამ ამის საკითხავად უკვე ღმერთის ცნობიერებაში უნდა არსებობდე, რომ სწორედ მიხვდე რა წერია იქ. და თუ ძალიან ყურადღებით გადაული ყველა ტექსტ შრიმად ბაგავატამის სანსკრიტს და მის მათ თარგმანს, ფაქტიურად ეს დაგეხმარება, რომ ღმერთის ცნობიერებაში გადაინაცვლო და ეს დაგეხმარება მე შემდგომ სწორედ გაიგო კრიშნას ბუნება, რადგანაც არ არის ადვილი იმის გაგება, როგორ ჩამოდის კრიშნა აქ თარვის დასამკვიდრებლად და როგორ, ესე იგი, ქცევის რა მაგალითებს იძლევა, ხო, თვითონაც თითქოს ამორალურად იქცევაო, ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა შევისწავლოთ ეს და უნდა ვისმინოთ ამის შესახებ პერიოდულად. რა თქმა უნდა, ეს არ არის ტოტალურად ის საკითხი, რომელიც მხოლოდ ამას უნდა დაუთრო დრო, მაგრამ ეს გვეხმარება, რომ მატერიალური საყვაროს მიღმა რაღაცების დანახვა შევძლოთ. იმიტომ რომ რეალურად ასეთი პიროვნებები ზემოთ ყურებას იწყებენ. ჩვენ ესე იგი ვიწყებთ სულიერი სამყაროს ცქერას ამგვარად და მაგრამ ფაქტიურად ჩვენი ცნობიერება ჯერ კიდევ ზეგავლენის ქვეშ იმყოფება იმით თუ რასაც ხედავთ ამ მატერიალურ სამყაროში. ჩვენ ეს არ არის მხოლოდ ესე იგი სექსუალური მიჯაჭვულობა, ჩემი პანჯერაში გავიხედავთ და ხედავთ აქ მთებს, ძალიან კარგი პეიზაჟია, მაგრამ ყოველი წუთას, ყველა წამს ვხედავთ რაღაცებს, მაგრამ ჩვენს ცნობიერებაში უნდა ისიც იმყოფებოდეს, რომ რაც კი ჩვენ დავინახეთ, ვიგემეთ, შევიყნოსეთ, შევეხეთ, იგივე ყველაფერი ხდებოდა ჩვენ წინა ცხოვრებაში. შეიძლება ითქვას იგივე იმაზე, რაც კი წარმოგვიდგენია. არის ფაქტიურად ვიდეოს მსგავსად. შეიძლება შევადაროთ ვიდეოს, რაღაცა ვიდეოს ვუყურებთ ვიდეოში, მაგრამ პირდაპირ არ ვარ ჩართული ამის კეთებაში, მაგრამ სულზე ზეგავლენას ახდენს ის, რაღაცა შთაბეჭდილებას ტოვებს და ასევე არის თუ სექსუალურ ურთიერთობასაც ვუყურებ. განსაკუთრებით თუ მატერიალურ ცნობიერებაში ვიმყოფებით. და ნათქვამია აქ, რომ სექსუალური დაკმაყოფილება უდიდეს ბედნიერებად მიაჩნიათ მსოფლიოს მასშტაბით და შესაბამისად გეგმებს ახავენ თუ როგორ უნდა დაიკმაყოფილონ ეს მოთხოვნები. და განსაკუთრებით ეს დასავლეთ სამყაროში არის ყველაზე უფრო ნათელი. ერთხელ შილა პრაბჰუპადა ამერიკის ერთ-ერთ ქალაქში სეირნობდა უმეტესი ესე იგი თითქმის ერთნაირად არის აწყობილი ცენტრში ძალიან მაღალი შენობები. თუმცა ეს მაღალი შენობები დაცულია გარკვეულწილად მიწისძვრებისგან. ძალიან მაღალი შენობებია და ეს არის სიმბოლო წარმატებული ცივილიზაციისა ამერიკაში. მაგრამ შილა პრაბჰუპადა ისიც აღნიშნა, რომ დანარჩენ ქვეყანაში ყველა ცდილობს ამით იმიტირებას, მაგრამ ამის შესახებ განსხვავებული კომენტარები გააკეთა. ამ ცივილიზაციას, ესე იგი,
ჭანჭველების ცივილიზაციას ეძახდა. იქ ყველაფერი აქვთ მათაც ესე მოწყობილი, კომპლექსური ცივილიზაცია არის, მაგრამ რაში გჭირდება ესეთი კომპლექსურობა? რა არის ცივილიზაცია თუ მხოლოდ ჭამა, სმა და შეუღლება და თავდაცვა გვაინტერესებს? კომპლექსური ცივილიზაცია სხეულის მოთხოვნების დაკმაყოფილებაზეა ორიენტირებული. ეს არის ჭამა, თავშესაფარი, სახლების და ტანსაცმლის სახით და არის რაღაცა კანონები და სექსი, იმიტომ რომ ეს ცხოვრობს ესე იგი სხეულის საჭიროებებს ეხმაურება. მაგრამ მატერიალისტური ხალხი რაღაც რომ ამზადებს იმისთვის, რომ გეგმებს ახავს საჭმლის, ძილის და თავდაცვის კუთხით, ფაქტიურად ისინი უფრო ეფლობიან გზნობათა დაკმაყოფილებაში. ისინი ჩვეულებრივ ჭამაზე აღარ კმაყოფილდებიან, რაღაცა განსაკუთრებული უნდა მიირთვან. ერთ მითხარს, რომ ტოკიოს შემოგარენში რაღაცა რესტორანი არსებობს, სადაც 80 კილომეტრით სიშორეზე მიდიან, რომ რაღაცა იხვის ხორცი ჭამონ განსაკუთრებული. ეს ფაქტიურად მხოლოდ ენის მოთხოვნილების დაკმაყოფილებაზეა. მაგრამ განსაკუთრებული, ესეთი ცივილიზაცია ნიშნავს, რომ განსაკუთრებულად ამზადებენ ისეთ რაღაცებს, განსაკუთრებულ რესტორნებს ქმნიან, განსაკუთრებულ კერძებს ქმნიან, რომელიც შეიძლება საერთოდ ვერასდროს ვერ წარმოიდგენო. ალბათ საქართველოში არის ქართული რესტორნებიც არსებობს ნიუ-იორკში, სადაც წარმოადგენს ქართულ გემოებს, ასე ვთქვათ. აზერბაიჯანული რესტორნები რას ჭამენ აზერბაიჯანის რესტორნებში? ნავთობს? ალბათ უფრო მეტად თევზეულს, ხო? აღარ გვინდა ამაზე მეტი შეჩერება, რას ჭამენ აზერბაიჯანში. მაგრამ განსაკუთრებულ რაღაცებს მოიმოქმედენ ხოლმე, რომ მიაღწიონ ამას. ასე, თუმცა შეიძლება ადგილობრივად რაღაცა საკვები გადაამუშავოთ და საკმარისია იმისთვის, რომ დაანაყრო შენი სხეული. კარგი მზარეულიც რომ იყო, მე მგონი ის ფრანგები ზედმეტ ყურადღებას უკეთებენ საკუთარ სამზარეულოს. საქართველოში შეიძლება იყოს ეს, მაგრამ იტალიელებიც ხო გეთანხმებით, მათაც იციან როგორ დატკბნენ ჭამით. სხვა მხრივად, ესე იგი, ინდოეთში მაგალითად უფრო სითბოა და ბევრი ხილბოსნეულია და მხოლოდ ამითი რომ იცხოვრონ და ჩვენივრად გაართმევ თავს, თუმცა კარგი მზარეულები წყავთ. ყველანი კარგი მზარეულები დღეს ვეღარ არიან, იმიტომ რომ თანამედროვე ყაიდაზე იმათაც დაიწყეს გადაწყობა. სხვა მხრივ შეგიძლიათ ძალიან კარგად იკვებოთ, კარგი საკვები მიიღოთ, რასაც უფალი, ესე იგი, გვაძლევს. ფაქტიურად უდაბნოში მაცხოვრებლებსაც უზრუნველყოფს საკვებით უფალი და არის, ესე იგი, იქ ფინიკები, არის ეს
სხვა აკლემის რძე ესკიმოსებს მაგალითად აქვთ ტექნიკა როგორ უნდა მოიპოვონ ყინულის მიუხედავად თევზი და მატერიალისტური ცივილიზაცია ძირითადად ამ საკითხებით არის დაკავებული და განსაკუთრებით ის სექსუალური ცხოვრებით. ესე იგი, პრაბჰუპადა აღნიშნავდა, რომ მოხუცებიც კი, ვინც უკვე ვეხარც აკმაყოფილებენ სხეულს, აღარ შეუძლია ამ კმაყოფილების მიღება, ისინი ფულს იხდიან, რომ თვალით მაინც დატკბნენ და სხვადასხვა, ესე იგი, სხვადასხვა იმას მიმართავენ, სტრიპტიზ კლუბებში დაიარებინ, პორნოგრაფიას უყურებენ და ასე შემდეგ. ამდაგვარია ცივილიზაცია. მაგრამ შრილა პრაბჰუპადა მიგვანიშნებს ბჰაგავატამის ტექსტის მეშვეობით, თუ როგორ ეს ყველაფერი არავით ვერ აბედნიერებს ვერავის. ეს არის მაიას ყველაზე უფრო დიდი, ესე იგი, თვალთმაქცობა. ის გვარწმუნებს, რომ თვითონ რაღაცა ბედნიერებას კი გვაძლევს და გვარწმუნებს, რომ ეს ხელმისაწვდომია. ეს არის ფაქტიურად ამ ლექსში აღწერილია, ესე იგი, ნების მოდულში ის როგორც ნექტარი ბედნიერება, როგორც ნექტარი იწყება და მერე იქცევა შხამად. ეს ფაქტიურად საბოლოო ჯამში ტანჯვასთან მივყავარეთ, მაგრამ რადგან ხალხს არ აქვს ინფორმაცია ბრაჰმას შესახებ, ვრიშაბჰადევი ამის შესახებ საუბრობს. ბრაჰმას უსაზღვრო სულიერი ბედნიერების შესახებ და ისინი ფაქტიურად სულიერ უბედურებას უწევენ თავის თავს, როდესაც სექსუალურ დაკმაყოფილებაში ეფლობიან და როდესაც მხოლოდ ჭამით და სექსით არიან დაინტერესებული და მხოლოდ ორი გრძნობა მოქმედებს, მათი ენა და სექსუალური ორგანოები და იწყებს ეს მზრდად მოთხოვნების გაჩენას. ჰიპებიც კი, რომლებმაც, ესე იგი, მდიდრული ცხოვრებაზე თქვეს უარი თავისი მშობლების, მათაც ვერ შეძლებს ამ სექსუალურ ცხოვრებაზე უარის გამოცხადება. არ ვიცი, ეს არის, ესე იგი, ზუსტად ვერ ითარგმნება ინგლისურ ტერმინს, რასაც ხმარობს, იმიტომ რომ იქ კონკრეტულად გრძნობებთან დაკავშირებული ტერმინით არის ეს ახსნილი და აი ამის უარის თქმა შეუძლებელია. ეს ისეთი სენსაციად შეიძლება აღვიქვას, მაგრამ იქ უფრო გრძნობებზეა მინიშნება. ანუ სენსაცია ყურადღებას იპყრობს ჩვენსას და სურვილს გიჩენს, რომ უფრო მეტი და მეტი მიიღო ეს, თუმცა თვითრეალიზებულ ადამიანებს, რომლებიც არ არიან მიჯაჭვულები ამას, აღარ აინტერესებთ არც მატერიალური კარიერა, თუმცა სექსუალურ ცხოვრებაზე უარს ვერ ამბობენ. და ფაქტიურად, იმიტომ რომ ეს გადმოცემულია რაღაცა წინაპრების მიერ და პრაბჰუპადა ამასაც უსვამს ხაზს. რატომ არის, რომ ადამიანი სექსუალური ცხოვრებით ამდენად დაინტერესებულია და მათ ეძახის ძუნწებს. რატომ ეძახის ძუნწებს? იმიტომ რომ
როდესაც ძუნს ვამბობთ, ჩვენ წარმოგვიდგენია ადამიანი, ვინც ფულს აგროვებს. მაგრამ ეს ფული არ არის გამოყენებაში. არსებობს ერთი ისტორია, რომელიც კარგად განმარტავს სიძულწეს. ვიღაცას თუ აქვს ბევრი ოქრო და ჩაფლავენ სადღაც, დამალავენ მიწაში, ისე რომ ვერავინ ვერ იპოვოს. და ერთ დღეს მიდის და ამოთხრის და ტკბება მხოლოდ იმის ყურებით, რომ ეს ოქრო გააჩნია. ერთხელ მისმა მომსახურმა უთვალთვალა და დაინახა სად აქ ეს სამალავი და როდესაც არ იყო ის ამოთხარა ის და გაიქცა და მეორე დღეს როდესაც მივიდა პატრონი დაინახა რომ მოპარულია ეს ჩემი ოქრო, ვაიმე და ფაქტიურად შეგიძლია ქვაჩადო იქა და წარმოიდგინო, რომ იგივე ოქროა, იმიტომ რომ მაინც არაფერში არ იყენებ, ხო და ფაქტიურად ძუნწი არის ის ადამიანი, რომელიც არ იყენებს იმ საშუალებებს, რომელიც ეძლევა. ხო ადამიანის ფორმა ძალიან დიდი მიღწევა, რომ დააღწიო თავი ამ ზემოქმედებებს, მაგრამ სამწუხაროდ უცოდინრობის ან კულტურობის გამო ამას არ იყენებს ხალხი და მიისწრაფვის სექსუალური ცხოვრების, ესე იგი, ილუზორული ბედნიერებისკენ. ძალიან ბევრი ადამიანი თბილისში სწორედ თუ წარმოდგენ. თბილისში რამდენი ადამიანი მოусმენს ამ დაგვარ საუბარს ტელევიზიით რომ გაუშვან, სადაც საუბარი იქნება, რომ სექსუალური ცხოვრება არის დამაკაბალებელი. არა მგონია, რომ ბევრმა მოусმინოს. შეიძლება რაღაცას ხდებოდეს, თუმცა კულტურა ამისი არ არსებობს. ამიტომ პრაჰლადა მაჰარაჯი გვაფრთხილებს, რომ ეს ცივილიზაცია გრძნობით დაკმაყოფილებაზეა აწყობილი და არ უნდა მოახერხოს ჩვენი ყურადღების გადატანა ამაზე. არ უნდა ბაგავად გიტას დასაწყისში ნათქვამია, ერთი ლექსი, ყველამ უნდა იცოდეთ ეს ლექსი. გაიას, ანუ ბაგავად გიტას დასაწყისში, სადაც თირა არის ნახსენები. აბა თუ დეჰინოს მინ იაჰა დეჰე აი ეს ლექსი ჩვენ ფაქტიურად რეინკარნაციას განვიცდით აი ამ ცხოვრებაშიც კი, იმიტომ რომ ვიცვლით სხეულს და რამდენადაც ეს მოხუცი ადამიანის სხეული განსხვავდება ახალგაზრდისგან და შემდგომ ამას ყველაფერს სიკვდილი მოყვება, ამის მსგავსად ახალ სიკვდილის დროს ახალ სხეულს ვიღებთ. მაგრამ ის, ვინც თირაა, ანუ გაცნობიერებული აქვს, ანუ ურყევია, ასეთი ცვლილება მას არ გამოიწვევს მასში რაღაცა ღელვას. და ეს კარგი განმარტებაა სიტყვისა თირა. თირა ეს ის ადამიანია, ვინც აღარ მიიზედება გრძნობითი კმაყოფილებით, რომელსაც სტითაპრაგია არის, რომელს ცნობიერება უკვე დაუნჯებულია უფალში და ეს ნიშნავს, რომ თირა შეიძლება თირა იყო, გვაძლევს იამუნა აჩარიას მაგალითს კომენტარებში შრილა პრაბჰუპადა
შეიძლება თირა იყოს ის ადამიანი, ვინც კრიშნას ცნობიერებაშია დაუნჯებული, მაგრამ მაიასგან შეტევებს მაინც განიცდის. არის მაგალითი ამონა აჩარიასი, რომელიც იყო მეფე, მაგრამ კრიშნას ერთგული და ის ამბობს, რომ როდესაც მე ვფიქრობ დაკმაყოფილებაზე, ახლა როდესაც მე მივაღწია ამ მდგომარეობას და ვფიქრობ იმ მომენტებზე, სანამ ესე იგი კრიშნას ცნობიერებაში მოვიდოდი, რითი ვტკბებოდი განსაკუთრებით სექსუალური დაკმაყოფილებაზე, რო ვიწყებ ფიქრსო, მებრიცება ტუჩები და გადაფურთხება მინდებაო. ანუ გადაფურთხება ეს იმას მიანიშნებს, რომ ზისხს იწვევს ჩემში. პურიამ ესები კიდე გვაქვს, ესე იგი გიტაში მაგალითი pravishantiyadvat უკაცრავ მთელ იმას ვერ გავიმეორებ ლექს. აქ კიდევ ერთი კუთხეა თირასი წარმოჩენილი, ის არის ძალიან მშვიდი და შედარებულია მდინარეთა შეერთებას, მაგრამ რომელიც არ იწვევს დიდ ღეროებს. აქ ფაქტიურად შეიძლება მატერიალური მის აზროვნებაში კი არ ნიშნავს, რომ მაია ჩერდება, როდესაც მიაღწევ ამ მდგომარეობას, მაგრამ ამ მაიას შემოდინებით ღელვა არ იწყება შენს ცნობიერებაში, არ უნდა გამოიწვიოს. იმიტომ რომ უკვე ცნობიერების ცოდნის პლატფორმაზე ხარ და იცი, რომ ესე იგი გრძნობათა ტკბობა გამოყავხარ ამ მდგომარეობიდან. მხოლოდ გაგება არ არის საკმარისი, იმიტომ რომ შეიძლება სრულად ვერ დაგვეხმაროს. ამიტომ საჭიროა აჩარიასთან ურთიერთობა, როდესაც გონება აგეღრება, აი ასეთი დაბალი კლასის ხალხის ყურებით, რომლებიც ტკბებიან გრძნობეთა ტკბობით, შეიძლება რაღაცა ტალღები შეგექმნას გონებაში და ამ დროს უნდა მიმართო გაიხსენოს, შეიძლება გაიხსენოს როგორ ხდებოდა ეს წინა პერიოდში მისი ცხოვრების. ამიტომ ამ მდგომარეობაში ურთიერთობა უნდა მაშინათვე ერთგულებთან მიხვიდე, იმიტომ რომ დაგეხმარებიან დაწყნარებაში. ჩვენ გვახსოვს, როგორ ხდებოდა ესები ჩვენ ღელვები როგორ მოდიოდა. ფაქტიურად შეუძლებელია ასეთი კავშირის გარეშე, ანუ ურთიერთობის გარეშე დააღწიო თავი ამ ღელვებს, განსაკუთრებით სექსუალურ ლტოლვებს. ზოგადად ესე იგი ეტაპობრივი პროცესია კრიშნას ცნობიერებაში წინსვლა, ეს მოითხოვს საადანას, შარანაგატის დამკვიდრებას. ეს არის პროცესი თავშეფსაფარის მიღებისა და უფალი კრიშნაც კი გვირჩევს, რომ არ ვიყოთ სასოწარკვეთაში არ ჩავარდეთ. აბას თუ შეგიძლიათ ამ ლექსის გახსენება. თუ ჩვენ თუ გვინდა რომ კრიშნას ცნობიერი ვიყოთ, ჩვენ შეიძლება ვიცოდეთ ეს, გვსურდეს, მაგრამ მატერიალური ცხოვრება უკან ხვევდეს, თუმცა ამას სასოწარკვეთაში არ უნდა ჩაგვაგდოს, ამას გვეუბნება კრიშნა. თუ ჩვენ შევინარჩუნებთ რწმენას, გვარწმუნებს კრიშნა და გავაგრძელებთ სვლას, ის აუცილებლად
დაგვეხმარება. ამიტომ რეგულარულად უნდა მოვისმინოთ საუბარი ამ თემებზე და მხოლოდ ეს გვიშველის თავი დავაღწიოთ მაიას მიზიდულობას და მივიზიდოთ კრიშნასკენ. კრიშნას სილამაზე და ერთგული სამსახურით მიღებული ბედნიერება, ამის პრაქტიკა ჰარე კრიშნა ძალიან უფრო ძლევამოსილია. ამიტომ არასდროს არ უნდა არ უნდა შევწყვიტოთ ჰარე კრიშნა მანტრის გამეორება. დღის მეორე ნახევარში უფრო მეც ვისაუბრებთ ამ შემთხვევაში, ამ საკითხებზე. შეგიძლიათ თქვენი კითხვები ჩაწეროთ და ბალარამ აჩარიას გადასცეთ აქ და შემდგომ პასუხებსაც გაგცემთ. შეგიძლიათ ჩაწეროთ. მადლობა, დასრულდა ჩვენი შეხვედრა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ჰარე კრიშნა. მადლობა კალინდი მატაჯი, ჰარე კრიშნა. შესანიშნავია. დიდი კარგად გამოვიდა. მადლობა კალინდი მატაჯი. ჰარე კრიშნა. გაიხარეთ. ესე ის მოდა იმაშიც, ხო, რა ქვია. კი, იქაც ის მონდა და აქაც. კარგი. მადლობა. მე მაინც ორივეს მოკლედ მე